გამარჯობათ, კიდევ ერთხელ უცბათვე მოგესალმებით. მერვე სერია კეთილების მეხუთე სეზონის ჯერ დავალაიქო და მერე ვყოთ. ბიჭების არხზე გადადით გამოიწერეთ უოჭველი, დაულაიქეთ. ეს არხიც გამოიწერეთ 40,000 გამომწერზე ავიდეთ ახალ წლამდე. ჩაკოცეთ, წავედით. ბაზრის გაგრძელება მინდა ავტომატურად რა. რაც მუსიკები გაასწორეს, გადასვლებს. ყველაფერი გასაგებია. ორივე მხარე მოვისმინეთ, ხო? ხო, ნუ ცხოვრებაში ყველაფერი ხდება. კაცი ბაზარზე მოვიდა, არ დამალულა. ებაზარე. სპიციტო. აი რა სპიცი ბიჭო. აჯუ. ეხლა როგორ მოვიქცეთ, ა? მე ვიმოქმედო თუ შენ იმოქმედე, ა? საკმარისია, საკმარისია. საკმარისია. შვიდად. აჯუ. შვიდად. გიჟი კაცი მიყვარს. ძალიან გიჟი. მგზარი. შენ რამდენჯერაც გეიხედა უკან, იმდენჯერ შენ მცირდები. მე ვიდეს და წინ დაგვიდგეს თუ ბიჭია. და გვენახოს. ბიჭი რა იგაც ყოფილა რომ გოგონაც ქალბატონიც ხშირად, მაგრამ გავხედამ დაუკურდები თუ არა შიშხონა იმანჭება რაღაცნაირად. მაგას რა მნიშვნელობა აქვს? მაგალითად მე შეხმატკბილებული ვარ. ერთსამით საუბრობ. მზრდელი. მგზარი. აუ, ამასაც ველაი აქვს, ბიჭო. დავანებებ დალევას თავი. ჯვარი მწერი. იმდენჯერ ხალხი მემატება. ხალხი მემატება. ანუ ორივეს ველაი აქვს, ბიჭო. ხალხი. ვიღაცას სულელი მგონი ვარ. გავარახლებ ეს სულელს. მე და შენ არ სულელი იყოს ყველა. რას მელაპარაკე? შენ ბიჭო, შესწავლილი ხარ, ბოდიში მომიტყუე რა, დამუხამებული გაქვს და მე ხელი ვერ გევიჩენე ნევრიულობით და არც მინდა ექიმი ჩავრიო, იმან ვაფშე სხვა გზით არ გამიშვას. ბიჭო, მაგას პატარა მართვა კი არ უნდა. რას ლაპარაკობ? რა შუ გამიწვიალ და ახათვალებდი, რა შუ გამინათთა რაღაცნაირად. მგზარი. არ ვიცი რა. წადი ახლა გამეიტანე სასმელი. უმკურნალოთ თავს. უმკურნალოს მა. ხო, აბა ახლა. წამოდი ვაფშე, შევიდეთ. შევიდეთ შეგ. წამოდი. აძმო, დენახე. ეს თუ მამიკვდარ შვილებით თუ რომ ხელი მე მეკიდო. არ ვიცი ვინ დაჭრა ძმო. ვინ გააკეთა? ეი, იდი კაცო, მიდი. ჰე, აბა ჰე. ვაი დედა. კაროჩე მადლობა პიცი რა. მე რამდენი მადლობა ხარ ვეღარ ვითვლი მაგას, მაგრამ ხო ასე. აი თუ ძმა ხარ სამადლობელი არაფერი. აუ ეხატავება ეს. სამადლობელი არაფერია, მაგრამ ბიჭო. დაახენა კაჭოებს. შენ ცხოვრებას მიხედე, შენ თავს მიხედე. მე რო გავრება, ერთი კაი ამბავი რამე. გამახარეთ რა, კაი ამბავი მითხარით რა. აღო ჩემი დედა არ ვატი რა. მე ვიცახოდი დაბერდა ვეღარ გაკაჭავს, ცოდნია რაღაცეები კითხე. ეში, უყურე, სამის მამინდებია რა. ხარი უბერებ. ზენც უბერებ. ვიცი. აღო ჩემი დედა. და რა გიხარ მაგის დედა. ჩხუბი რო არ იყოს რა, ვერ უნდა შეხვდე. გენაცვალე. ჯიგერი. ვაი დედასა. მე. უხრანი ჭამე რაღაცა. შემაიც უკმარგი ჭამე რაც რუსლანის ამბავი გევიგეთ. კეტა იგე რაღაცა იკაცო. მე რავა? მე ჩემ ჭამა გვია რა. მიდი ხოძები. ილკა შემოადენებ, პატარა პრიმკუში. კიკა კი არა სატრინა ეს. მიდი დაია, მიდი შემოიტანე. და ლუდასაც გავაღვიძებ, უყვარს კილკა დილდილობით. მიდი, მიდი. კი არ უნდა გართვდე მუხრანი, მაგრამ ჩემსაც გვერდზე ხოლმე მე ამ გარეშე მე. რავა გვერდზე დაგვრჩება სულ ყველაფერი მაღაზიას და ბევრი რაღაცა. დაგვრჩება ძმა, დაგვრჩება. რას მემართლება კი ვარა? რას მემართლება, ჯეჯემა? იმაზე ჯერ კი არ ვიცი ზუსტად რას მემართლება. არ მეთქვი შეშობარწახა რა იყო ძმაო? ბოდიში მომიტხოვეია თუ ძმები ვართ? 25 წელიწადია ციხეში ვარ, შედე და 27 ძმა, 27 იყოს თუ გინდა ბიჭო, არ მეთქვის რა, ერთი ძმები თუ ვარ, ვიცი მოკვდი ეგრე ვერ მომიკითხეო. მე ყოველ შემთხვევაში ამას ვიტყოდი 100%-იანი, მე ბევრ რამესაც დავუმატებდი, მაგრამ ნახე ახლა მე რას ვიტყვი. თუ ძმობა არის ძმაო და იცი რომ წასულიყარ. რა იყო ბიჭო, ერთი კრიალოსანი ვერ გამოუგზანე კაცო ჩემო ოჯახს. აუ, რაზე აჯოს? სისტემაში არის აგერ. ჩემი მეუღლეს დეიძახებს უკვე დღე-დღე. ჩემი მეუღლეს დეიძახებს უკვე დღე-დღეს. აუ, რა იდიოტია. ბოში ვიცი? შაო. ის ვაფშე სხვაგანაა. მე მგონი საუბრო ხო? მაგარი პელაია. მიზა ეს კაცს სულ გაგიჟდა ამათ და რო ჩამოდის გიჟდებს. ნუ გახსოვს სამბანოოდან რომ მოდიოდით. შენ სიგარეტი რო დაუსველე. რო გავხადა სულ და ტრაკზე რო გირტყა ჯიჯარი. ჰა გახსოვს? რა არ მახსოვს. შენ გეიდი სიტირილით ბიჭო რა გემახსოვრება შეოხერო გაიედი. ბიჭი შენ ეს. ხო, გამავსები, თუ რა რაღაცებს იხსენება. მე მგონი დაგეწყო ახლა შენ. ვანილის მოგივიდა მუხრანი. ვანილი რაც უნდა ხო? ყურდა რო არ დაებრუნებინა ბიჭო. ვანილის მოგივიდა. იქნება აუშვა რაღაცებს და ეს ბეღლი მიხვდე რაღაცა. რა იყო ბიჭო? რა ვიცი ეს იერინი სიმან ახლა გამიხმანოდი ვიცი სიმან. მე ამდენ შეხაობდით ერთად? რა გევიაეთ? რა შეხაობდი შეჭე მალატის მართალია რეგონას. ბიჭო, ტარას ამეთ გულისთვის სიმონ ციხეში შენი ბავშვის გულისთვის ჩემი დედა არ ვადირი ტიპს მოვაჭამე ყური სიმონ და ერთხელ არ მოვუკითხე საგიჟეში როცა მიყვანეს რა. გულისთვის. საგიჟეში რა გინდა ბიჭო? რა? მე ხო გავგიჟდი ტარასში. ტიპს მოვაჭამე ყური. ვაფშე სხვანაირი გემო მეგონა თუ დამხვდებოდა სიმონ დახვდა სხვანაირი სიმონ მერე სხვანაირი ასუჯენია და მანამ დამიტოვა იმან და გამარეკია ბრალი. მაგრამ საგიჟეში ყოფნას თავისი პლეუსები ქონდა ძალიან მაგარი პიროვნება გავიცანი ჭიპოს სახელი და ჩემი დედა არ ვადი. ბიჭო. ხო არ გავაცნოთ მამაშიძე შეეცვა რომ ცოტა წარმოდგენა ჩვენს შიჭი. ხო სიმონ ა ჭიპო გავაცნოთ ახლა და მე შევაბნევთ პედოზით იმაში საავადმყოფოში უნდა გაასწორებს ისედაც სხვა შენებულები ვარ და კარგად იქნება ბოლო წვეტილი. ზოა უნდა იცოდე და შებრუნდები ეს. ზოა უნდა იცოდე. ჩემი გოგო ჩამოდის და უნდა ვნახო მაგრამ. დახავსობია? და კი არა საცოლეზე ვამბობ ბიჭო რა. სასა ქარწილია არალე შამპანიასე. სა ზივს ერთი კაი ამბავი თქვენგან რაცა. კაი. არა არის კაი ამბავი. გამიჩერეთ. არა. გეცოლება და არასი ჩემი დედა არ ვადი რასი მაგრამ გეცოლება ბიჭო. ნუ მასულელებ ხოლმე ხანდახან ჩემი დედა. ვაფშე გავაჩერებ. ნუ მასულელებ ხოლმე ხანდახან ჩემი დედა ნუ მასულელებ რა. ნუ მასულელებ ძალიან. კარგი ხო. აა შენ აუ ეგრევე შეიცვალა. აი არ მინდა ბიჭო 100 ლარიანი. 250 აი ჭკვიანად იყავი წავედი რა. შენ იყავი ჭკვიანად არა მისცა მე ედოს პიცას. არა ვის წამოედოს. აი როგორ უთხრა მშვიდად განადი ახლა იქით კი. კი გადაობა გევიგონათ. რა დაგატაკებ აგინა რა დაგიშვებ ფედებში. არა მე გადავება შენ ჩემო მამა შენ ცოლი მოყავს. ლუდა! ლუდა! Что случилось? Что случилось, да მოდი აქ გამithale ჭარხალი. მიდი. Перчатки есть у тебя? რა თქინა პერჩატკი? Ногти испортятся. შეხანო სახელის გაფუჭებაზე არ გიდარდნია მაგდენი და აი იმას იმას. Сейчас руки помою, приду. თავისი. ძალები ცოტა ჭარხალი ხარ მაიტანა ნუ. გენაცვალოს მამედაი მამედა ცხრიალაი მამედას მამედასი. რაიო? საიდან გაიგობენ? მაკუდიანმა მაგან ციგანმა მაგან. მამიდა მაგას ასე გადაეცი. ბელაია იქნება ლუიზაი თუ ამევიდა მადანა და მე გელანდება ყველგან თქო. ვინ? ყოფა ციგანი. მამის მინახარა და გაბოროკობასთან ასე უთხარი მაგას. შენე თქო. ნუ დაცინი ხარ შენი ძვირფასი, მამიდას ძვირფას მეუღლეს თქო. ესე ხო, ისე ფიქრი და ჭავლით არის დადარდიანებული და დაღონებული თქო და იმას თქო. თუ რამე ელანდება მამიდა თქო. კარგი ელანდება იმას თავისი ოჯახისთვის და მათ შორის შენი ოჯახისთვის თქო მამიდა. ხო, არის ნერვიული არჩენი ახლა კავიც რაღაცა კული გაქვს. მამიდა. ძალიან მეცადინობ, რომ ეს ამბავი ტანჯულის ყურამდე არ მევიდას თუ არა ესე, მაგრამ ეს ოჯახს რო ეხებიან, იმან რიდი და ის კი აღარ იცმორიდება არავისი. ხო, მამიდა. ხო, ბებია შენს ასე გადაეცი კიდე რომ შენ იქვის ბელაიებს და გერაიებს მიხედე თქო, თითო ბავშვი რო ყავს სამეზობლოში პატარა სულ ყალგა. ხო, რა შენ პატპაწუა ხარ გეტყვი, მაგრამ რო გაიზრდები გეტყვი მამიდა. აჭა არაფერი. რა დამტე ვრიტევი მე შო ვალი მაქვს თუ რა მაქვს? ვალი გაყო 75 ლარი. შენ არ მიხედე შესაქმე. არ გეუბნები, მიხედე შესაქმე. შემოდი ძმო, აქ იდგა შენ ჩემი ძმა კაცი ჭაღამ. კარგი მამიდა არის და თუ არის ჯავ არაფერს. კარგი გოგო ხარ გენაცვლი მამიდა. კარგი მამიდა, კარგი. საკონელი, ნუ გზარე თუ ამათ სალაპარაკო, ხო ნუ გზარე არ გეიხადა სალაპარაკო. ეს აწავიდა ჩემი ბელაია ეს. ლუდა! გახიადო გოგო იდო. ესე ეს დამანახა ცალე თვალეთი. ჩემი და დამტელი იყოს ახლა ცოცხალი რო გააგზანიდა ეს 6 წროხის მოსაწველად. თავისი ხალათით და სიმწრით მოწოლილი მასე. ძეზე რო პარტია დაუკრამდა წიხს. საკონელი. ლუდა! ლუდა! ავი ვერ გოგონია რა ზუსტად კი არა ვაფშე არ ვიცი რა და როგორ იქნება და საერთოდ ვაფშე გავიჩითები კი მაეთ ვაზე მაგრამ შენ ყოველთვის მახსოვს ხარ მაგათ მე მომგონა შენთვისაც შეჯემა მაგრამ კალბაზის აპარატი გაფუჭა სიმონა ვეღარ წამოვიღეს ეი დამითანე მე კიდიას კუჩსა კიდიას სიმონა ო ლუიზა ვიცი და ხო რავი ეტოვა რა ვიცი გადასახდელი რუმარი ვიზამ რა გაჭანდა მისმინდე თუ გედევიხარ და გედევიხარ თუ რა შენ იყავი გადადე კაი და ის 20000-ია გადაგიხდია ძმა არა რატო ძმაკაცო და ის მუჟი ჩავიწყე ტარასიჩების ფონჩი ბრატ გედევიხდი იქიდე რა ახ მაგარ გიმნილია ახ სიმა წავედი ძმაო დავეშვი თუ რა კაი ხასიათება რატო არ ხარ ხასიათება? რა ხასიათზე ხარ მაკაცო სულ ყველა დღე ყველა წუთს ჩემი არ გიმაყარ ხო ვერ გაგაცინა შენ და მამა შენს არ გიხარია ბიჭო რა უარი სტეპ დედიკო გეყოლება შეჭემა კაი რა უარი სტეპ დედიკო ეხა გავგიჟდე შენ რა იცი ძმა ის დედაჩ და ჩემი თქვი სიმონ კიდევ ამწარ დედი ჩემი ნაცვალია თუ რაღაცა ჩანდაბა ის სტეპიდან აი ძმა თუ იქიდან თიდან თუ ბაიდან თუ ვაკიდან აი ის არაფერი სიმონ გავარტყიეთ ყობა დაიკიდებ შენ გაკრავ კაი გაგატყავ სიმონ ისე ტიპი სიმონ 15 წელიწადი ციხეში გამევიდა სიმონ ქალებზე დახამდა სიმონ ვერ მეიმასკნა სიმონ ტიპმა ჩემი დედი 15 წელიწადი იყო ციხეში ჩემმა ალა მაგიდა გამევიდა და იმას გაზრიოდა აა რა საუბარს დაჭერდი იმას დავიდე. მაგა ასაობას დაჭერდება შენ სამი. ვანახებ სიმონ მაშინ თუ მაშინ არის ქალები და გულაობა. იყო ძმა, ახლა ვანახვებ სიმონ მან. გინა მაგარ ქალებში და გოგოებში გაგჩითაო. მე ვიდა აზე სიმ. არ გიძახოდი ჩემ არა, ჩემ მე რა წევიდეთ ბოზებში თქო. ე ბოზები, რა იყო ძმა? შენ მე შენ თავში ხო არ გეშლები. ვიღაცა 25 წლიანი ქალბატონებში დაბრძანდები. ესენი პატიოსანი გოგოებია. 25 პატიოსანი გოგოები კი არა ჩემი და რა წამიყვანს ახლა იქ ჩემი. რა მინდა პატიოსნებში ჩემ ცოლის მოყვანას კი არ ვაპირებს. აუ რა მატიოა წამოკრა ცოლს ხელი სიმონ მასე მატიოა. შეგ რა ცალი რა ძმა. მე იყვანე რა ცალი რაღაცას მე მხარი სიმონ გოგა სიმონ პატარა ვანიავებ პულებს მომამჭინდება ძმა. აუ ჩემს კარგი ნუ და ცოლის მოყვანა ეს სიმონ ჩემი და რაღა უნდა მივიდე იგანა ჩემი და არ ვატირე და ერკვას უყურეს მარიამო ბრატ. რა პროჭია? რა კაცი ენაირი მწაენა გაქვს. რო არ გიცნობდე სიმონ ვინც ხარ და რას ხარ. ხო უნდა მეფიქრო ნაბოზვალი ხარ, მაგრამ ხარ სიმონ. ესე იგი არ მიცნობ ბრატ. კაცი გინდა თუ არ გინდა სიმონ. ეგერეგიო. გააჭვიდა. აი ჯუინა. ფასობა გამგოგონასთან. გააჭვიდა. უფასობა გამგოგონასთან. რა გოგონდი, ეს წუთში ასე მალე ხო არ მოგენატრე? აბა ტელეფონს რატო არ აგონებდი ამდენ ხანს? რავი, სამი ზარი ჩამეიცალა და მაგიტო გეუნე. კაი, აპა სიმონ შენთვის პატარა სიურპრიზი მაქვს. აბა თუ იცი? სად ჩამოვიდა ბიჭი? კი, დაიჯე. საქართველოში დაუბრუნდა თავის შვილი. ამდენი ხანი გვეწელებოდა, მეც ახლა ცოტა ხანი უნდა შევიცვენო, რამდენიმე დღე აქეთ მიწევს. ყოფნა ან შეიძლება რამდენიმე საათი. ხო არ გინდა სანმე გადავიკვეთოთ ერთში? იასნი, აბა. მაშინ რავი. რა, სადაც შენ გაგიხადეს, რომ შეხვდეთ, იქ გამიხადება მე. ფული ეხა მე მაგდენი ფული არ მაქვს ბრატ. ტოპამ დამირეკა, შენი ნახვა მინდა. აუ, როგორ გამოვიყურები? აი მე არ ვიცი. ძმა კაციც მოყავს. ვიცი, აი მე როგორ გამოვიყურები? არ ვიცი. აუ ხო არ გამოვიცვალოთ. არა, ვერ მოვასწრებთ, რომ რამე გაგვატარებს აქ ხო არ დავრჩებით. რა მანქანა ყავს? რავი, სად დავთვალე მაგის მანქანები? მგონი რაღაც გრძელი ბიზნეს მანქანით მოვა დღეს თუ არ ვცდები მერსედესი. კაი, წამა საპირფეროში მოწესრიგე. კარგი, წავიდეთ. ბიჭო. რა ძმა, გედი ამ მოხტას. მაგრამ შივა შეჩემო. მტკიცოთ ხაში. ხაში გოგოები სანახავად. ხალი ძმა და დიდი ხაფი გამოვაშავე რა. ვახაპუნო წამივარ სიმონ იქანა ქემა აყალოდე სიმონ. აი, ახლა იქანა მე ქონდეს დასაობის იმედი მაინც თუ შევამზადო ჩემი თავი ცოტა სხვანაირად. შეგეჭე. ჩავიჯო. გრძე ძმა, ხელი დეიდები სიმონ. თუ გახსენდება სიმონ შენ რა მე სადმე გოგოებში გამეჩიტო. გულზე ხელი მიდვიო, ვაფშე არ მახსენდება მაგნაირი კონტი. გულზე ხელი მიდვიო. რა კარგაჩერ. ბრატ, ვაფშე ცხოვრებაში ერთხელ ჩემი ნეირი ვატირე. კაი, დებეშოთ მარიამოებში სიმ. გემა რა მოჭამელი. სიმცაძე სიმონ. აი გვაებს აქ სიმონ გვის ქუჩები აქანა სიმონ და ტყემალაძე შეხვედრია ძმა. გას ტყემალაძე სამე შეხვედრია. არა, შეჩემ ახლა. ტარასა რო დეიბრიდება გოუხსნიან იმას ტარასა ტყემალაძე. ქემა ყლიცუ აქედან სიმონ. ახლა ხუმრობის გარეშე ძმა კაცო სიმონ. რა ძმა კაცო? მოგიდევს ესე 150 ლარი ჯიბში. 200. ძალიან 200. ქანა მივართ სიმონ. და მგონია მაგდენი ფული დაგჭირდეს სად უნდა იყოს მაგრამ მაინც მაქსიმალურად ვიბლატავოთ ძმა, ვინც არ ვათა, ვინც ვათ, ყველაფერი ერთად გამოვაჩინოთ სიმონ. აუ, ძალიან ბევრ დახარჯა. დამარიგე, ჭკუა, სიმონო, გოგუებდა, რა ვერ მევიქცე, რა ვიბლატავო და რა არ ვიბლატავო, ჩემი დედა არ ვატირე სიმონ, რაღაცნაირად ჩემი ბეჭდე გონებაში რა. ესე ბაზარია, სიმონი, ერთი ბლეტაობა იცი შეგაჭირებულა შენ. შენ რა იცი? მანქანის ტარება ძმა. შენ იცი მანქანის ტარება? ქალბატონო ლუიზა. ქალბატონო ლუიზა. გახედე, ამოხტა შარვლიდან. ამოხტა შარვლი. მეთქი შეაგინებს ამას. ჩამ. გამარჯობა და ასე ხომეწევენ არ გამარჯობა შვილო. ქალაქიდან ხარ ამოსული ფულის დასაზოგად დედა. დიახ, ქალაქიდან ამოვედი. ძალიან კარგი გესმე. თქვენ ქალბატონი ლუიზა ხართ, ხო? მე ვარ შვილო. და მაღაზია გაქვთ. მაღაზია მაქვს შვილო, კი. ამ უბანში ხარ სამსხვა მაღაზია, მაგრამ მე მაქვს ყველაზე კარგი მაღაზია ოპტავაი თუ რამე საბედო მოფასებში მე მაქვს ყველა ციცინო და მარინასაც აქ, მაგრამ შენ მე ტავარი კი არა ახდი. ციცინოსთან და მარინასთან უკვე ვიყავი. და იმათმა მომასწავლეს თქვენთან. იმათმა მოგას ხო არაფერი უთქვია შვილო, არ დამიმალო, არ დამიფიცო არაფერი. არაფერი. 1 ათასი მინდა. ძალიან კარგი მაღაზია არის შვილო, ისეთი კარგი ტავარი მაქვს. კლიენტურა მყავს იმდენი რომ ქალაქიდან ამოდიან, შენი არ იყოს სულ ყველა იქანა. აი მას რა ქვია, სასწაულებზე და იმაზე ქალაქში კი არავინ ჩადის. ეს აგი შენ გინა შვილო? ახლა ვედე და ერთი ცალის პიჭკაი, კი, კაკლას ერთი ცალი მქონია? ლუდი ერთი. ერთი ცალი პივაი. რაღაც სასწაულ ფასს ეტყვის. ერთი ცალი პივაი, კარგი პივაი. ერთი თევზის კონსერვიც. ერთი ცალი კილკაიც. აქ შვილო და ეს მოთოლო და მე პივა. 25 ლარის არის შვილო, მაგრამ შენ აი ქალაქიდან ამოხვედი და ასე დაიხარჯე ხო? 24 და 50 იქნება შვილო. ქალბატონო ლუიზა, რა მაინტერესებს? ბარათით გადახდა შევძლებ? თვითონ ბარათით ახლა ეს მე კარტით ვერა შვილო, მაგრამ ინტერნეტი თუ გააქვს? ლიდერზე დაურიცხე დედას ლიდერს, გეტყვი მაგის შემოკაც და ესე თუ გინდა მე ჩაგიწერ ვიცი ზეპირად. ჩამიცხავთ? ხო, მათხოვე ტელეფონი აბა თუ გააქვს. ახლა შვილო მათი ხო ესეც. ასე იგი. მოდი ახლა შემიყვანე. შემიყვანე შვილო? კარგი. ხო. ასე. ტანჯო 007, კი შვილო. გაბრძანდებოდეთ, გაბრძანდებოდეთ და მობრძანი სულ აქ ვარ ჩვენ. ჩეკს არ მაძლევთ? ჩეკი რა თქინა კაცო. შენ არ მე არ ვეტყვი კაცო. მაგრამ რა თქინა ჩეკი არ ჩვენში და ჩვენ ახლობლობაში კი არ არის აქ. ასე. არც ციცინოს არ აქვს საკასო აპარატი და არც მარინას არ აქვს საკასო აპარატი. ზუსტად იმათგან მოვდივარ ეხლა. ისინიც დავაჯარიმე. მე საგადასახადოდან ვარ. თქვენც უნდა დაგაჯარიმოთ გადასახადების დამალვის გამო. ვის რატო უმალა ჩემმა ოჯახმა ვისა რაც არ მაქვს იმასაც წვირი ვარ და ნუგზარი! ნუგზარი! რა მაქვს დასაჯარიმებელი? რა მაქვს? თუ რამე მაქვს ჩემ ოჯახს გზაზე ვარ გადასულებ პატივისცემაზე სულე ნუგზარი! ნუგზარი მოდი გვაჯარიმებენ. ციცინო დააჯარიმა მიქელ გაბრიელი. ვის აჯარიმ? მოდი ნუგზარი აღარ ვიცი. რა ხდება? და რა უნდა მაგათ მიეცა ჩემი ცოტვაი და ვინც ჩემ ოჯახს დააჯარიმებს შენ ტანჯულის ლუკას გამოარჩევს პირიდანი. ნუგზარი ვარ ჩუბინიძე. რა მე ვისაჯარ? რას ვისაჯარიმებ? საგადასახადოდან ვარ თუ გაჯარიმებთ ხო? მოდი შემოგარგო. რამდენი გიზერია ჯარიმა? რამდენი არის საჭირო ახლა? იმისთვის რომ ეს საქმე ჩავფარცხოთ კი რომ არ ჩინ მოსულ ხარ არ ჩვენ დახვედრი ვართ. ტარი შუპერ. არ გაბრძანდებოდეთ. 20 ლარი ვის? 20 ლარი ჩაო. აუ მოვიდრე. აუ. აუ არ გამოგხედო ჩემ. ვაი. აუ ეხა ესენი რო იყვნენ. ბოდიში მოიხადე, შემთხვევით ჩემი ბიჭი ხო არ მოდის. ეხა გავგიჟდები. მილიონერ ძმა კაც. Sorry. ეხა გავგიჟდები. ხო გეუნები ძმა, აქ მანქანა კი არა, თავარი აი ზღოლის. მე თვითონ შემოწვა. აუ გაუტყდა ჩემ. რა გაგები? ფეიკი ჩემი ნედო. ფეიკი. სად ვიყავით ბრატ? სად კი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ფეიკი. ეს ის არ ვაკინა ფეიკი ხარო? ხო. დალაიქეთ ხალხო. გამოიწერეთ უოჭველი არხი 40000-ზე ავიდე და გადადით ბიჭებთან დაულაიქეთ არხი გამოიწერეთ. გაკოცით შემდეგ ვიდეომდე, შემდეგ რეაქტამდე.